ახლა ნათია დავითაშვილი უნდა შემოგვერდეს თამარ ალადაშვილის ანსამბლი თორ და უკვე 10 წლისა. ნათია სტუდიის ბავშვებთან ერთად იმყოფება და მუსიკალურ ჩართვას გვიმზადებს. ნათია, გამარჯობა. მიმშვიდობის ნათია. Შვიდობის ამივესალმები ჩვენს ერთგულ მაყურებელს ბაბილიზით ქვენც მოგესალმებით რა თქმა უნდა და ნახეთ როგორი საოცარი ბავშვები მყავს მე დღეს ჩართვაში ანსამბლი თორ და უკვე 10 წლის არის მეგობრებო რომელიც საიუბილეო კონცერტისთვის ემზადება ჩემთან ერთად კი ამ ანსამბლის ხელმძღვანელი თამარ ალადაშვილია თამარ მობძანდი მოგესალმები როგორ ხარ ძალიან კარგად და დიდი მადლობა ამ საოცარი განწყობისთვის რომ შეგვიმენთ ეს დილის მადლობა თქვენ და პატარებს რა თქმა უნდა რომ ასეთი Сейчас
სიამოვნო მისალმება იყო ჩვენს მაყურებელთან. თამარ, მოგვიყევი, რით არის გამორჩეული ანსამბლი თორდა და რამდენადაც ვიცით ან ყველა საკრავზე სწავლობენ ბავშვები დაკვრას და რა საკრავებია ესეც რომ გვიყევი? და სწორად ეს გამოარჩევს ჩემს ბავშვებს სხვა ბავშვებისგან ალბათ. სწავლობენ ყველა ხალხურ ქართულ საკრავს, არა მარტო ქართულსაც. შევიტანეთ წელს უკვე უკულელე და გიტარაც, დასარტყამი ინსტრუმენტები თავისთავად და არიან უზომოდ ნიჭიერები, შრომის მოყვარეები და ასაკი არ გვაქვს შეზღუდული. 5 წლიდან ზემოთ არიან მღერიან, უკრავენ, ცეკვავენ კიდეც და ასე, რა ვიცი. ყველაფერი შეუძლიათ მოკლედ, რა? რამდენი ბავშვი არის სტუდიაში და რა სიმღერაში ასეთამდე ბავშვი ყავს ამ ეტაპზე? წარვსდგებით, აი ამ 10 წლის განმავლობაში თორდას ეგრეთ წოდებული ჰიტებით და ახალი სიმღერებით. გვაქვს ექსპერიმენტებიც, მარტო არ ვიქნებით, გვეყოლებიან სპეციალური სტუმრებით სცენაზე, დიდი შოუ პროგრამა გველოდება მოკლედ. 2 ივლისს მეგობრებო საღამოს შვიცაძე გამართება ანსამბლ თორდა საიუბილეო კონცერტი და ისიც გითხარი სად იქნება ეს კონცერტი? სად იქნება და ეს კონცერტი იქნება არტ ჰოლში და ეს ორი მოსაწვევი მინდა ასე გადმოგცეთ პოსტალიონს. გელოდებით, გელოდებით და ძალიან დიდი მადლობა და ისიც გითხარი მიწურულს, ჩვენი ჩართვის მიწურულს, როგორია სამზადის იმ ღელვარება, სიურპრიზები ცხომარელოდება ჩვენს მაყურებელს, მსმენელსაც, მაყურებელსაც, სტუმრებსაც და მოსწავლეებსაც, არიციან ჯერ, მაგრამ მაინც. ძალიან ძალიან ლამაზი დღე ელოდება ყველას. დასწრება მოსაწვევებით არის, არ არის ფასიანი, ანუ არც თავისუფალი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსურველია და წინასწარ დავითვალისწინეთ ყველა ადამიანი. ყველაფერზე გიფიქრე და აუცილებლად ბავშვებსაც უნდა ვკითხო მათი ემოციების შესახებ და აი პატარა ულამაზი. ყველა ძალიან ლამაზი არის. ეს გამოწყობილები, გრიმიც აქვს მეგობრებო და ძალიან მოწესრიგებული და მომზადებულები მოვიდნენ მაყურებელთან შესახვედრა და ერთ-ერთი ყავს თალბატონი ლიზი, გვითხარი. ვაიმე უკაცრავად. ლიზი, შენ აქაა მოგესალმები. სესილია, გვითხარი, შენი გვარი და ისიც გვითხარი, როგორი განწყობა გვაქვს? ხომ არ ღელავ? ამე ვარ გელოსული, არა, არ ვღელავ, ძალიან კარგი ხასიათზე ვარ, მიყვარს ესეს კონცერტები მაქვს, გვიწვევენ ტელევიზიაში და მომწონს ესეს ტელევიზიაში მიღებენ და ჩვენ ვარ ტელევიზიაში. ერთი კიდევ უსაყვარლესი ანსამბლის წევრი უნდა გაგასცოთ. პატარა, ეხლა გაგვეცან და შენს გვითხარი, როგორ ხარ და ხომ არ ღელავ შენს? არა. არა. შენი სახელი და გვარი? ანასტასია ბოჭორიშვილი. მისალმე ახლა მაყურებელს და შეპირდი რომ ძალიან მაგაწარდგები მსმენელის წინაშე კონცერტზე. კამერა შეხედე და ხელი დაუკრია და მისალმე. გამარჯობა. აი ესეთი საყვარელი ბავშვები წარსდგებია მსმენელის წინაშე. მე ძალიან დიდი მადლობა თამარს, რა თქმა უნდა, ბავშვებსაც და რა თქმა უნდა, ტრადიციულად მათი სიმღერის ფონზე უნდა დაგემშვიდობოთ, ასე რომ გიტოვებთ ამ არაჩვეულებრივ ანსამბლს. მე კი მალე შემოგიერთდებით თინა ჯოხაძესთან ერთად და დეტალებს ჩემი ლიზი და ბაბი გაგასწობენ, დაგვაწევენ ინფორმაციას. ასე რომ დროებით, მეგობრებო, თქვენ კი გთხოვთ.